რუსთაველებისთვის გამორჩეული ადგილი, სივრცე, რომელიც განსხვავებული ადამიანებისთვის ერთნაირად საყვარელია. Ეს ქალაქის კულტურისა და დასვენების პარკია. კალათბურთის, ფეხბურთისა და ფრენბურთის მოედნები, სკეიტპარკი, საპიკნიკე სივრცეები და ველოტრასები. აქ ყოველ საღამოს ასეულობით ადამიანი იყრის თავს და თავისუფალ დროს საკუთარი ინტერესების მიხედვით ატარებს. რუსთავის ცენტრალური პარკი დილის 6 საათიდან ღამის 1 საათამდე ფუნქციონირებს. შესაბამისად, გვიან ღამით სტუმრებს რეკრეაციულ სივრცეში შესვლა არ შეუძლიათ. უნდა იკეტებოდეს თუ არა ქალაქის ცენტრალური პარკი. ამ საკითხზე რუსთაველების ერთი ნაწილი უკვე რამდენიმე დღეა სოციალურ ქსელში მსჯელობს. მათი აზრით, პარკში შესვლა ნებისმიერ მსურველს ნებისმიერ დროს უნდა შეეძლოს. უნდა იკეტებოდეს თუ არა პარკი ღამით? არა, რატო? არა. თუ არის დაცვა და უსაფრთხოების ნორმები დაცულია, ალბათ არ უნდა დაიკეტოს. ჯობია რომ არ დაიკეტოს პარკი. სასურველია, იმიტომ რომ უფრო სიგრილეა და უფრო კარგია. პრინციპში ხა კომენდანტის საათი რაც არ არის, რავი, რატომ იყო შეზღუდული? პირიქით, ღამით შეიძლება უკეთესიც იყოს კიდე ცეირნობა. პარკის დაკეტვა გვიწევს 1 საათზე გახშირებული ვანდალური ფაქტების გამო. არის შედეგადაც პარკის ადმინისტრაციასთან შეთანხმებით მოხდა საათის განსაზღვრა, ის მიხედვითაც პარკი იკეტება ღამის 1 საათზე. მიუხედავად იმისა, რომ პარკში რამდენიმე დიდი სიახლე გვაქვს, რუსთაველები ფიქრობენ, რომ ამ ადგილს იმაზე მეტი პოტენციალი აქვს, ვიდრე ათვისებულია. მაგალითად, ისმის შეკითხვები, რატომ არ იხსნება ტბაზე საცურაო სეზონი, ან რატომ არ შეიძლება, რომ ამ ადგილას სპორტული თევზაობა იყოს დაშვებული. პარკის ადმინისტრაციას ერთადერთი პასუხი აქვს: საცურაო სეზონის გახსნას ხელს ტბის დაბინძურებული წყალი უშლის. რუსთავის ცენტრი აქტიურად მუშაობს, რომ შეეცვალოს ძველი ამორტიზებული მაგისტრალითაც მარაგდება რუსთავის პარკის წყალი და მეორე უკვე შედარებით საკმაოდ თუნდაც წყალი იქნება, რაც მოგვცემს საშუალებას რომ გაიხსნა საბანაო სეზონი. ერთ-ერთი და მნიშვნელოვანი მიზეზი, რის გამოც რუსთაველები პარკში მიდიან, გამწვანება და შედარებით სუფთა ჰაერია. მიმდინარე წელს ქალაქის პარკში 250 ხე დაიგო, რომლის მოვლაპატრონობისთვის სამუშაოები დილიდან იწყება. ახლა მთავარი გამოწვევა აქ არსებული ნერგებისა და ხეების შენარჩუნება. არცეთი ხე ფაქტიურად 1% ხეს არ გამხმარებს რუსთავის პარკში. ეს ხეები რაც შეეხება ეს მრავალ საუკუნის ვერცხლის ხეები, ეს ამათ ამოწურეს თავის ვადა და ავტომატურად ეს ხმება და იძულებულურად გადაგებული სამუშაო ჩავატარდა. კიდევ ერთი სიახლე პარკის მოყვარულებისთვის სპორტული თევზაობის კონკურსი იქნება, რომელიც შემოდგომაზე უნდა გამართოს. ღონისძიებაში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეეძლება. რაც შეეხება პარკის ფუნქციონირებას, დაკმაყოფილდება თუ არა იმ რუსთაველების სურვილი, რომლებსაც პარკში დროის გატარება ღამის საათებში სურთ ჯერჯერობით უცნობია.